გეგმა და ამ გეგმას ეტაპობრივად გაგიმხელთ, იმიტომ რომ სრული გამხელა საფრთხეში აგდებს ამ გეგმის წარმატებას. ამიტომ ნახევარ საათში გეტყვით გეგმის ერთ ეტაპს. ეხლა რა შემიძლია სრულ გეგმაზე გითხრათ? არის ის, რომ აი ხვალ დილით ხო არის საქართველოს ეროვნული გამოცდები? ხო და ერთი ეროვნული გამოცდა უნდა ჩავაბაროთ აქაც და ეს ეროვნული გამოცდა იქნება დაურჩეთ აქ დილამდე, გავადიოთ ღამე და გზაში გეტყვით როგორ მივახსევ შედეგს. შეგიქმნით ყველა კომფორტს იმისათვის, რომ თქვენი აკოპნა ღამე იყოს მაქსიმალურად ადვილად გადასატანი, მაგრამ გონი შეგვიძლია ერთი ღამე გავადიოთ აქ საკუთარი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ შეიძლება მერე ბევრი ღამის გადევა მოგვიწიოს სხვა ქვეყანაში. ჯობია საკუთარ ქვეყანაში დღეს გავადიოთ ეს ერთი ღამე. სანქციები მოვითხოვოთ! ეხლა მას დასანქცირდნენ, მოვითხოვოთ! მოვითხოვოთ, არც ერთი მასა არ გინდა. ნუ გელავთ, ყველაფერი.